თქვენს მიმართვასთან დაკავშირებით მექნება რამდენიმე კითხვა, რომელიც ბიძინა ივანიშვილის მიმართ გააკეთეთ. მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს მოყურებელს. Და შეეხება სასამართლო პროცესს, პირველ რიგში იმას აღვნიშნავ, რატომ იმართება სასამართლო პროცესი რუსთავში და რატომ მიძიებს ამ საქმეს რუსთავის პროკურატურა. ჩემთვის ძალიან გაუგებარია, ვერანაირად ვერ მოხსენით ეს რასთან დაკავშირებით ხდება. ხოლო დღევანდელი პროცესი არც აღკვეთა იყო, არც გირაო, საერთოდ არაფერი არ განხილულა. ფაქტიურად იყო პირველი სხდომის ჩანიშვნის დღე, მეტი არაფერი. ზაზა, მე მინდა თქვენი მიმართვიდან წავიკითხო რამდენიმე ფრაზა, რომელიც ბიძინა ივანიშვილისთვის გააკეთეთ. პოლიტიკოსად მომნათლე თქვენ და თქვენმა ხელისუფლებამ ათასგვარ სიბინძურეში მძირავთ, მაგრამ გავიწყდებათ, რომ პოლიტიკა ჩემი ოჯახი იყო და სიბინძურეში მკვდარი აღარ იძირება. თქვენთვის ძნელია იმის წარმოდგენა, რომ რაიმე ამ ქვეყნად არ იყიდება. დიახ, ღარიბი ხალხის ღირსება არ იყიდება. რისი თქმა გსურდათ აი ამ მიმართვით, რომელიც ბიძინა ივანიშვილისთვის გააკეთეთ? ძალიან სამწუხაროა, ქალბატონო ინგა, როდესაც მართველი გუნდის პირველი პირი აკეთებს ასეთ განაცხადებს, თან მით უმეტეს დაუფიქრებელ განაცხადებს, არასწორ ინფორმაციაზე დაყრდნობილ განაცხადებს და ფაქტიურად ივანიშვილმაც კი გადაწყვიტა, რომ ტალახი მესულოს და ტალახში ჩამძიროს, მაგრამ სამწუხაროდ შევახსენებ, რომ ამ ტალახში ჩამძიროს ვერ ეღირსება ვერც ერთ ივანიშვილი, კი არა ვინც არ უნდა იყოს. იქიდან გამომდინარე, მე ყოველთვის მოვითხოვ ჩემი შვილის ყველების დაჯას, ყველა საქმის გამყალბებელის დაჯას და ყველა მფარველის დაჯას აბსოლუტურად. ამ შემთხვევაში ფაქტიურად უკვე ხელისუფლება და ხელისუფლებამ ადგეს და თავისთავად დაისაჯოს, თუ კაცობა და ადამიანობა შეჩენეს, მაგრამ არ აგონია გააჩნდეს ვინმეს ასეთი ღირსება. იქიდან გამომდინარე, რამოდენიმეჯერ მოიხსენია ბატონმა ბიძინამ, რომ რამდენჯერ უთხარი ზაზა სარალიძეს, სად მითხა, სად მნახავ, მინახია როდისმე, შევხვედრივა როდისმე, საიდან მოაქვს ამდენი სიცრუე? ამ ადამიანს მე ვერ ვხვდები და ჩემთვის სიცრუე და ტალახი სოლა დედის გინებაზე უარესია და ეს მინდა გაითვალისწინოს ივანიშვილმაც და ყველამ აბსოლუტურად, ვინც ამ ქვეყანაზე არის თუ ამ მსოფლიოში არის. ჩემს წარწერებითი მნიშვნელობა არ გააჩნია, ვინც ჩემსკენ ტალახს ისვის, ანუ ჩავთვლი, რომ ჩემი შვილი სვლის ტალახს, არავის არ ვაპატიებდა, არავის არ შევარჩენ არავის. შესაძლებელია ეს პოლიტიკური აფილიაციები, იმიტომაც კეთდება, რომ მაგალითად მალხაზ მაჩალიკაშვილთან ერთად თქვენ იყავით დაუშვათ გრიგოლ ვაშაძის პოლიტიკურ ღონისძიებაზე და აი აქედან გამომდინარე უფრო ხელისუფლება მისცა თავისუფლება, რომ პოლიტიკური კვალი დაენახა, დაუშვა თქვენს განცხადებებში. თქვენ იცით ზაზა, ჩემი დამოკიდებულება თქვენს მიმართ და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ყოველთვის თქვენს გვერდით ვიდგებით ბოლომდე, მაგრამ აი ეგება ამ აი ამ თქვენმა გამოჩენამ ამ პოლიტიკურ ივენტზე გამოიწვია მე ეს კითხვები, იყავით თუ არა პოლიტიკურად დაინტერესებული? კალბატონიკა, მოგახსენებთ, ჩვენ არა მარტო გრიგოლ ვაშაძის ხარდაჭერებთან ვიყავით, არამედ როგორც კი შევიტყვეთ, რომ თვითონ ოცნების წარმომადგენლები იკრიბებოდნენ, იქაც მივეთ, მაგრამ სამწუხაროდ არ შეგვიშვეს. შევხვდით თითქმის ყველა პარტიის წარმომადგენლებს, ძალიან ბევრი პარტიის წარმომადგენლებს შევხვდით, რომლებიც სოლიდარობას გვიცხადებენ და აბსოლუტურად ჩვენ გვერდით არიან, როგორც ადამიანური თვალსაზრისით და რაც შეეხება პოლიტიკურ თვალსაზრისს, მე ვერასდროს ვერ ვისაუბრებ ამ თემაზე, ქალბატონო ინგა, იმიტომ რომ პოლიტიკა ჩემთვის ძალიან შორს არის. ეს არის სპეციალურად, ანუ ესეც ფაქტია, ტალახის როლა გამოდის ესეც მართველი გუნდიდან, რომ მიაწერეს თითქოს ნაციონალური მოძრაობის ხარდასაჭერად ვიყავი მისული იქ, არა პირიქით, იქ შეკრებილ საზოგადოებას თხოვეს ჩვენ დახმარება, რომ გვერდით ამდგარიყო, ჩვენს გვერდით და სამართალი ერთად, სამართლისთვის ერთად გვებრძოლა და ერთად გვეპოვა სიმართლე. მე მერიდება კიდეც, როცა ამ ტიპის კითხვას გისვამ ზაზა, იმიტომ რომ ადრე ვთქვი ერთ-ერთ ეთერში და ეხლაც გავიმეორებ, რომ ვინმე რომ შვილი მომიკლას და სახელმწიფომ და გამოძიებამ რომ ვერ მითხრას ვინ არის ჩემი შვილის მკვლელი, არაფრად არ დაგიდებდით ამ შემთხვევაში, რომელი პოლიტიკური ძალა დამიდგებოდა გვერდზე სიმართლისთვის, როცა თუ კი ვიბრძოლებდი. ამიტომ მაპატიეთ, მაგრამ აი არის ეს კითხვები და ამიტომ მე რა თქმა უნდა ვა
დავალდებული ვიყავი, რომ უნდა დამესვა ეს კითხვა თქვენთვის. ზაზა, რა შეეხება თქვენს მიმართვას ბიძინა ივანიშვილისადმი? აი, ეხლა რაღაც ისეთი ამბები ხდება, ანუ მათი ტონი, ხელისუფლების ტონი არის ძალიან შეცვლილი და ყოველდღე ჩვენ გვესმის განცხადებები, რომ აი რაღაცა ხალხთან უფრო ახლოს, ხალხთან შეხვედრები. გამორიცხავთ, რომ მოხდეს თქვენი შეხვედრა მაგალითად ქართული ოცნების თავმჯდომარესთან? თუ გაქვთ თქვენ ამის სურვილი, რომ პირადად შეხვდეთ ბიძინა ივანიშვილს და რომ შემოგთავაზონ ეს შეხვედრა, თქვენი მხრიდან შედგება თუ არა? რა თქმა უნდა, შედგება ჩემი მხრიდან. ოღონდ ამ საუბარს აუცილებლად უნდა დაესწროს ჩემი უფლებადამცველი ადვოკატი და აუცილებლად უნდა გაშულდეს მედიის თანდასწრებით. იქიდან გამომდინარე, რომ ბიძინა ივანიშვილმა პირდაპირ ეთერში მთელი საქართველოს და მთელი მსოფლიოს გასაგონად მესროლა მეტალახი ძალიან ბევრჯერ და ძალიან ბევრ კონტექსტში. აქედან გამომდინარე, აუცილებლად ღიად უნდა გასცეს იმ კითხვაზე პასუხი, საიდან მოიტანა ეს მოსაზრება და თუ თავის მოსაზრება აუცილებლად უნდა დაადასტუროს ფაქტებით. და კიდევ ერთი, აი 1%-იანი სხვაობა არჩევნებზე. მესმის, რომ თქვენთან პოლიტიკაზე საუბარი შეიძლება ცოტა უხერხულად გამოიყურება, მაგრამ აი დათუნას საქმის კონტექსში უნდა დავსვა ეს კითხვა. სალომე ზურაბიშვილისა და გრიგოლ ვაშაძის შორის დადებული 1%-იანი სხვაობა. თქვენ რა განცდა გაქვთ, ზაზა? ფიქრობთ, რომ ხორავას ქუჩის ტრაგედიამ და შემდეგ ასე უცნაურად წაყვანილმა გამოძიებამაც მოიტანა ეს შედეგი სხვა მიზეზთა შორის? პირდაპირ თავგამოდებით ვერ ვიტყვით, ალბათ უნდა, იმიტომ რომ როგორც ისე აღნიშნავ, ეს ძალიან შორს არ პოლიტიკასთან, მაგრამ შესაძლებელია ემოქმედა და იქიდან გამომდინარე დღეს ანალოგიური კომენტარი გავაკეთე. როდესაც სასამართლო დარბაზიდან გამოვედი, ჩემთვის ყველა პროკურორი აბსოლუტურად არის დღესდღეობით ყველა კაცი პროკურორი არის ხაკაძე, შოთაძე და ესენი და ყველა ქალი პროკურორი არის გუგუშვილი. ჩემთვის არსებითი მნიშვნელობა არ გააჩნია. ასე რომ საზოგადოებამა ჩათვალა უკვე, რომ ანუ თუ პროკურატურას არ ვენდობით, თუ შინაგან საქმეთა და სამინისტროს არ ვენდობით, მეტი ვინ იცავს ჩვენ უფლებებს და ვინ იცავს ჩვენ უსაფრთხოებას? გასაგებია. ესე იგი, ვერ იცავს. ესე იგი, ავტომატურად იმოქმედა ამანაც რაღაც გარკვეულ წილად ალბათ. მესმის, ზაზა, ხომ არ დაამატებდით კიდევ რამეს ჩვენი საუბრის ბოლოს? მე ისევ იმ მიმართვის გარშემო ვტრიალებ ბიძინა ივანიშვილის მიმართ, რომ თქვენ გაასაჯაროვეთ, აი აქ იყო ერთ-ერთი ასეთი ფრაზა, რომ თქვენ გამოდიხართ და ბრძანებთ, რომ ყველა ვიცით, რომ ზაზა ნაციონალების კოორდინატორიაო. როგორ ფიქრობთ, აი ვის შეეძლო, რომ მისთვის ეს ინფორმაცია მიეცა, რომელსაც თქვენ თვლით, რომ არის თქვენთვის შეურაცხმყოფელი ეს სიტყვები? პირდაპირ საიდან უნდა ქონოდა აი ამ ტიპის ინფორმაცია? დიახ, საიდან მოიტანა პირდაპირ ვერ ვიტყვი, მაგრამ ფაქტია, რომ მთელი ხელისუფლების მასშტაბით უკვე ძალიან ბევრი მტრები მყავს პირადად მეც და ჩემი შვილის საქმეს. იქიდან გამომდინარე, რომ რა ვიცი, როგორი გამალებით აფარებენ ხელს უფლებებს, თქვენ ძალიან კარგად ხედავთ და პირდაპირ მოუწოდა ბიძინა ივანიშვილი, ყველაფერს თავი დავანებოთ, დაველოდოთ სასამართლო პროცესებს, ანუ დაველოდოთ სააპელაციო სასამართლო და დაველოდოთ უზენაე სასამართლოს. აი ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, ქალბატონო იგა, დაველოდოთ სასამართლო პროცესს და არა გამოძიებას. ანუ გამოძიება დაასრულა ბიძინა ივანიშვილისთან, ამას რაღაზე უნდა ვილაპარაკო, ხო, რომელ სამართალზე უნდა ვილაპარაკო? პირდაპირ მოუწოდა ღია ეთერით, რომ მარტო სასამართლოს დაველოდოთ. ანუ პროკურატურა მართალია, მთელი ხელისუფლება და მთელი სახელმწიფო მართალია, მე ვტყუი ვარ. ანუ მე მომიკრავს ჩემი შვილი, ჩემი ხელით ასე გამოდის მისი ლაპარაკი. ზუსტად ამ კითხვებზე უნდა გამცეს იმ ღია ეთერი და ზუსტად ამ კითხვებზე პასუხი უნდა მოუსმინოს თავად საზოგადოებამ ბიძინა ივანიშვილის პირიდან, რატო გამოაქ ასეთი დასკვნები. მადლობა, ზაზა, მადლობა, მხნეობას გისურვებთ, მადლობა, რომ ჩაგვერთეთ. ეს იყო ზაზა სარალიძე. რეკლამაზე უნდა გავიდე ახლა, მე რეკლამის შემდეგ, რეკლამა მალე გაივლის.